აი მოვედით მე და პეტრე სარფში. შუა დღეა. პატარა ცოტა წაუპილკელებს პირველად არა პეტრე რამე ვიჭიროთ. ისეთი ხიშნიკები და მერე საღამოს ჩაუჯდეთ კარჩხანიუს და გარბილიუს. და აი ესეთი ლამაზი ადგილია, ლამაზი ზღვა. ხარიც არა, ცოტა ოდნავ ტალღებივითა ისე რა. მოკლედ კარგი ადგილია ძალიან. ახავთ ერთი როგორი იქნება რა იქნება სულიერად დავისვენებთ აი ნაღდი ხოა. რაც ნაღდია ნაღდიას. ხოლო დანარჩენი შედეგები ვნახოთ. არ გავწმილებული ვართ ჯერ ემდა ვნახოთ რა ვიცი რა იქნება დღეს. ხოთეხი ბიძიასაც გამოუკრათ იქნება საღამოს ხელი. ნიერი საკაიფო ჯოხი გახარ ეს. ვარიტა. გავაუმჯო. აუ, მოიწევეთ. ჯიგზე, სკერულზე ხარ თუ ისე პილკერი რამე? აქ ჩაშვებულია თქვენი აგი? თქვენი დონკა? აუ ახლა რეზინკა ქონებიან ჩაშვებული. რა პონტია, ამის ჩაგდება ასე რა. დაპირო და დაყვი. მაქანე თუ იმას ვიზამთ. ოდგეთ და ვითევზავთ ამ ადგილებში. აგერს მო აღარ გინდა იქ იწასლა ხაინდო უჯდეთ აცხანა. ხანი ამასაც მე ვიხსნია, თვითონ გადაკიდული ტყულა. სარავე ადგილიდან თავაიფრე. ასთება და. დღე ვნახოთ ახლა პილკერებზე და ამ რაღაცებზე და პილკერზე ამ ფერი ბონტები უნდა ჩალიჩი. საერთოდ მაგ დროს აქტიურდება ზღვა ყველა თევზი ახლა შუა დღეზე ცოტა ნაკლებათაა რა ყველაფერი ესეთი თემა. აფრინდა? მოძდევდა მგონი ხო? აი პირველი სტავრი და დავსვი. ისა რა ქვია, შედი, ესე იგი, ანუ მონიშნე რომელიც ჯიგზე. აი ასეთი სტავრი და 1 გრამიანი ჯიგი, ჩიბურაშკა, კლასიკური და ბერკლის სილიკონი. სტავრიდიუსი. მოვაყუჩეთ თავის ადგილზე. მაშინელება. ჩვენი კარჩხანა. აი მოვიდა კარჩხანიუსი.
კარჩხანიუსი მოვიდა, კარჩხანიუსი. ora, წაახტა ბიჯოს. ეს კარჩხანიუსი. შუა დღეა თან, აი. გამიგუგე კაცი ბიჭო. ჩერდი ბიჭო. ურე, ერთი ავას. სადა, გასაქცევი კარჩხანიუსი. სად არის ბიჭო, გასაქცევი კარჩხანიუსები? სად არის ბიჭო, გასაქცევი კარჩხანიუსები? რა მიახტა ბიჭოს? არც თამაში დაუწყი აფერი, მიახტა ეგრევეს. რაზე დავსვი და სილიკონი და იგი ერთად ხონდა დაბნეული, აი მიდია როა რაღაცა. პირველად მიდიაზე დამიკეთა, იგი შემიჭამა მიდია. ნახევრად. მერე დარჩა ნახევარი მიდიაზე და მერე სილიკონზე გამიკეთა, კლოვის სილიკონი წამიგლიჯა. ხო და მარტო მიდია იყო, ახლა პატარა დარჩენილა, ახლა იმაზე დევიჭირი ახის. იგიც ჭამა და იგიც. ოპა, რა გლიჯა ბიჭო. კიდოს. პიჭო რა გლიჯა ჩემი. ხელიდან კი რაღაცა წამაგლიჯა ჯოხის. ო ბიჭო აბარა. ხელიდან კი რაღაცა გამომგლიჯა ჯოხის. რა ფერ დარტყმას უკეთებს. ბიჭო. დედა რა იყო აი აგენი საკვებია რა, ბუნებრივი და მოდი აგერ, მოდი. აიდი. იმაზე, ვიდი, დააბლიე მაინც ხა. რა მოხდა ბიჭო. ხო და როცა კლია უზნობს და იგი მეტი შანსი აქვს იმის დაჭერის და ახლოში შვება კიდევ ამ ქვებთან რომ მოვა, მაშინ შვება, გამიგე? შორს ვიქნევ პროსტო იმისა შეიძლება ქოთეხი რამე გეიჩითოს მეთქი, შორს მეთქი, თორე ისი ახლოში შვება ქვებთან. ხო და რო დაგირტყამს ერთს რომ დაარტყამს მერე შოუნელე უკვე და ძალიან ცოცა გუუჩერე, გააჩერე ჯოხი, ოდნავ იმასკენი, რაც ამფერი პონტები ჩალიჩი. ეს შორსაც დაბირტყა ახლა მაგალითად რაღაც. თევზია ბიჭო, თევზებია ბიჭო, რაც ხარ. გურგუსელ, აბა რა იქნება? ნახე ბიჭო, ნახე რა ფერბრი ერთ ადგილში რა ამბავია. ჰა? რა ფერმისტო ვიგინე თორა კი? რა ბრუნავს ბიჭო, თევზები ბრუნავს, მეტი რა იქნება აბა? რაღაცა კასიაკიას.
იქ ახლა გეიჩითება ხიშნიკიც რაცხას. დიდიც. კარჩხანა მეტი რა იქნებოდა? ბიჭო, რამდენი თევზია და პილკერი ვერ მისტოვა ნეტა? პილკერით ვერ მისტოვი ნეტა? ბიჭო, თან დიდებია რაცხა, პატარები არაა. კი მივსტოვი მაგას პილკე. დიდებია ხომა? მივსტოვი მაგას პილკერით. ახოთ ერთი რა სიზამს. სარღანია ნეტა, დედა რა ბიჭო აი ეს. შეგე წყალს აბრუნებენ რა მხელები არიან ჩემი. რა თევზია, პელამიდაა ბიჭო? პელამიდა ამდენი ერთად რა ფერი იქნება? ხარი? თევზი მეგონა და ვადალაზე მოვილას. მე ვიდენ აი. თევზის კასიაკი მეგონა ბრუნავს მეთქი და ვადალაზები ამევიდა მაგის. გამოშტე. ადეირე კაცი რას არ ნახავ. აცხა ბრუნავს ვიფიქრე კასიაკი მევიდა ნელ-ნელა ნაპირისკენ და გადავაწვე პილკერზე და არა მოყვითა სამავადალაზმა. რა შენავე თვამდი. რა შენავე. ვადალაზებს უქნიე პილკერის. პეტრე. ვადალაზებს უქნიე პილკერის. პილკერი ვადალაზებს უქნიე მეთქი. რასა ნახავ ბიჭო თურმე. შობენ ახლა აქეთ მოდიან ბიჭო. აი მოგძანდა ბატონი ჩიქვი. ბატონი ჩიქვი მოვიდა. აგებირი ბიჭო. გაგაბრაზო უნდა ახლა შენ. ბატონი ჩიქვი. გადა საღამოპირი რომ მოახლოვდა გააქტიურდეს. აი ბატონი ჩიქვი. ასვი, ვიდი აბა. დაჯიგჯიგების მომენტში დაატრიალე, ხო? კაროჩე, ირო აჯიგჯიგებ. იგი შეხამებულად უნდა მოჭიმოს იმან არცლას ჩქარა და არც იგი ხო მიხდი იმ მომენტში აკეთებიებს ანიმაციას, სტუპენკას, გამიგე? ის სტუპენკას თუ გააკეთებიებ დასვამ ყველა იმაზეს. ხო მაგარი საკაიფო ძალა აქვს. გაგექცა? სადასვი კი მარა. იმაში არ ჩააგდეს. შენი ხელიდან დაჭერილი ხომა? ვიცი რომ დეიჭირე. ექსტრა ფასტი აუცილებლად თუ ზღვის და გინდა სოლიდი წვერიანი ჯობია. ყველა ვარიანტში.
შენს ხომ არ გადავამბე. მოდი ბიძიასან. კარჩხანიუს. კარჩხანიუსია ვიჯო, კარჩხანიუსი. დებს და მე ქოთეხი ბიძიაც გამოშთეს იქნება ამასობაში. აი, ასეთი მოწიფული ზელენუხა მობრძანდა. რა თქმა უნდა, ბერკლის სილიკონს. აი. ასე გამეიქნია, ეჩენია რომ ისე და ისესკენ წამეიღებ, უფრო კარგად გააკეთებიებ მანევს. დავიღალე მაგის დედავატირე დამდგარის ბიჭო. დავიღალე დამდგარი. აღზა დამდგარი დავიღალე მოგდი რაც. და ახლა იწყება ყველაზე მაგარი პერიოდია, აწი უნდა ქნას თუ ქნა რამე კაი სახეირო. მოდი რაც გადავსვე. მოდი ბიძიასან. კი. ეს ბორიგი კორასი. ესეთი კორასუნა. აი ჩემი კორასიკები. სკორპენა და კორასიკები. წინ უნდა გაგვიარონ, მაგრამ რაბეი ნაგლები არიან, იცი ბიჭო, მაინც ჩათლახები. აკალე ვიდექით წინაზე ქოთეხები წამევიდა სიმონ მოაწვა და აი მე ვიდა ბიჭო, აგენი დაგვიდგა წინ და დაგვიბუთქეს ი ჯოხები დავით იგი კეფალის დევნა დაიწყეს. ჩვენს წინ მოდიან პირდაპირსი. შეხედე ბიჭო, რაშოვა, რაშოვია, შეხედე ეს ნაგლების. წინ მოდიან პირდაპირსი. 20 მეტროში გაგვიარა ნაუმასი ახლა. ახლა აგი არის თუ არის უნამუსობას. აგერ გაგიარა უკეთესი იყო. აქალე უკეთესი იყო გაგიარა. აქალე გამოგიარა უკეთესი იყო მეთქი. უფრო კაი იქნებოდა ხო გამოგიარა ვარ ხო. აი ვიჯო ბაცაკე იწიე 1-30 მეტრო იგი აი აპე აღარ მირაღავს ოფენი აი შელა ვერდმა
ამას ქვია ნაგლობას. უნამუსობაა ბიჭო, ადამიანი თევზაობს და წინ 20 მეტროში კატერით გუუარ, რაფერია, აი ხომ არა, მაგის დედავათი ზღვაია, გეეთრია, იქით გეიცია და ისე გეიარე, პატარა მდინარე ხო არა, რაცხა მეტი შემოსარები რო არ იყოს. წინაზე ბიჭო, თევზაობდით აქანი და 3 ქოთეხი გეექცა ზედიზედ, კაროჩე, დილას იმას მიკას დღეს რო ველაბარაგებოდ. ახლა რომა იგენი ხედავ ეგენ ნავი, ეგე რომ მოდის. კაროჩე, ჩვენს და იმ ნავს შორის ახლა ასე მანძილი რომა, ამის ნახევარ მანძილზე რომ მევიდეს კიდო, ასე ამ ხელაზე მევიდა. ბადეები დააყარა და დაბუთქა ასე ჯოხებით ხმას რო გამოცემს ზაბრისებური კეფალზე. და დაგვიბუთქა წინ, ბიჭო და გაყვა და წევიდა, დაგვიდგა წინ, დაგვიბუთქა და წევიდა. სიმონ კაცი ქოთეხებს იჭერდა 3 ცალი გეექცა უშოლები, გაქრა თევზი ეგრევე, სიმონ იმით აქცევს თევზს აშინებს კაროჩეს. ჩვენს წინ დადგა ზუსტად აჩერდა ახლა იმ ხელაემა გეიარა ტრახან-ტრახანი და დაწყნარდება ბაცა და რაცხა მომცაკლოვი მორიგი კორასი დააბნიე მიდია დააბნიე კაი კარასია ბიჭო აი აი შვენიერია ბიჭო ასეთი შვენიერი კორასი სადა აქ ბიჭო თუ შოუტანია ბიჭო თლად ყორხშის ასთე ბატონო აბში ახლოს დავსვი წამევიდა ბიჭო საღამოა წამევიდა კარასუნა კარასუნები წამოვიდა კარასუნები კარას ეთყობა ეგრევე კლოვზეც ეთყობა რესკაც მაგრარი მასურ ძაღლის სხვანაირად ურტყავს მე ვატყობ რო ისაა კარასის ხო ხელში მიხდები სხვანაირად ურტყავს ოპა თავსვი რაც ხამარა ხორჯო დავს ხორჯო არა გლახა რა გლახა გამექცა
ჩავარდავი დავით წყალში. გადაღებული კია კამერაში.